Отстасам ноембрс Георгобас, херечи картол студента ჯგუფი იმყოფებოდა профессор Георги Дуалашвилис ხელმძღვანელობით. Экспедиციის მიზანი გახლდათ ჰერეთის გეოგრაფიული თავისებურებებისა და სტიქიური პროცესების დინამიკის შესწავლა. Туристებმა მოილოცეს ქურმუხის, კახის, ალავერდის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრები, მეშაბაშის ღვთისმშობლისა და ალიბეგოს წმინდა ნინოს სახელობის ტაძრები. Სრულიად მართლმადიდებელ სამყაროს მიულოცავ წმინდა გიორგის სენების დღესასწაულს. Ეს არის კახის წმინდა გიორგის ტაძარი, ერთ-ერთი თავშესაყარი ადგილი კახის რაიონში მცხოვრები მართლმადიდებელი ქრისტიანებისათვის. Да ту როგორ უყარს ქართულ ხალხს, მინა გიორგი დღევანდელი წილად და ხალხზე ამ წილაზე დასწრები ხალხის რაოდენობაც კარგად მიუთითებდა ამ ყველაფერს. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ქართული სულის შესანარჩუნებლად. ნახე ისეთი ღირსშესანიშნაობები, რაც არ მქონდა ნანახი, რომელზეც მქონდა გაგებული მხოლოდ და ეს ყველაფერი რაც აქ ხილე მოლოდინს გადააჭარბა.